დავიწყოთ. უკვე იღებთ ხო? მე რო არის ხოლმე რაღაცა. ის არ არის დუბლი რაღაცა ესეთი. მე ახლა 4 წელი ამუშავებ ახალციხეში და ნუ მოსახლეობის დიდი პროცენტი შემხედრია თქვა სომხურენოვანი მოსახლეობა. მე ენა არ ვიცი სომხური. თქვია მერაბი. Da ერთი ქალბატონი იყო, რომელიც შემოიყვანეს ჩივილებით, რაღაც მუცლის ტკივილით, ასაკიანი ქალბატონი იყო. ეროვნებით სომეხი, რუსულად არ ლაპარაკობდა, ქართულად არ ლაპარაკობდა და ნუ მე სომხურად ვერ ვლაპარაკებოდი. უხსნელი რა ატკივა, რა არტკივა ეს რაღაცები, ვიცოდი სომხურად ეს და ეს ქალი არაფერზე არ მელაპარაკებოდა რა. Da გამოვდივარ იმიდან, პალატიდან, ცოტა ისეთი შუქი დაბალი იყო რაღაცა და რო გამოვდივარ უკვე მეძახის რომ მე რა მიტრიალდები, მეუბნები ბებო რა ტკივა, რაღაც ავიგე ვიცი ის, ეხ ცავიგე ეს ის და არაფერს არ ამ. გამოვდივარ კარებში ისე მერაბ დამიძახებს. გამოვიდი ერთთან შეეუნები რომ ეს ქალი საიდან მიცნობ, შევდივარ არ მელაპარაკება, მიძახის მერაბ. შემოვიდა მე ერთთანი რომელმაც სომხური იყო და თურმე ეს ქალბატონი ძალიან ცუდად არის და მერაბ სომხურად ვკვდები და იძახის თურმე ვკვდები, ვკვდები. გადარჩა ეს ქალი მე არაფერი არ ფიქრობ და ძალიან კარგად არის. ერთი ესეთი შემთხვევა მოხდა. ერთი არა, ბევრი შემთხვევები მოხდა რა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ერთს გავიხსენებ. ამოუყევი ამ საავადმყოფოს გზას და ვხედავ ვიღაცა ქალი მძიმე ნაბიჯით მიუყვება შუახნის ცოტა ესეთი ჭარბწონიანი ქალბატონი მიუყვება აღმართს. ამ დროს დამირეკა ტელეფონმა და მირეკავენ კლინიკიდან და ჩავრთე მაღალ ხმაზე და თან საუბრობ და თან გაუჩერე და ზემოთ მიდიხარ თქო კითხე და კიო მითხრა. დაბზანდით მეთქი, მე არა მადლობთო მითხრა, არ არის საჭირო. მე ვაგრძელებ საუბარს ტელეფონით და დაბზანდით ვეუბნები თან და არა მადლობა ეს ქალი მეუბნება. მოკეთ არ დავანებე ამ ქალს თავი და დაждდა ბოლოს ეთყობა შერცხვა თუ რა ქნა არ ვიცი და ამოვიყვანე ზემოთ კლინიკაში და მე იქით მივდივარ მეთქი და თქვენ აქ ჩამოხოთ. კი, მე აქვე ჩამო შემოსასვლელთანვე მითხრა, მე აქვე ჩამოვალო და ეხა ჩავალ უკანო. ვაიმე, რატო ჩახვალთ უკან მეთქი და რა ვიცი, ვარჯიშობო მითხრა და ესე ფეხით ამოვდივარ და ჩავდივარ ხოლმე. ესე დავეხმარე ვარჯიში მოკლედ ამ ქალს. ძალიან დაძაბული მძიმე დღე მქონდა დილიდან, ბევრი პაციენტები იყო 15-20 ესე დაახლოებით რიგში დგანან. ხო და ნუ შემოდიოდნენ, მე გაუჩერებლად მუშაობდი დილიდან და უკვე გახდა 4-5 საათი ვეღარ ვაზროვნებ რა ფიზიკურად და შემოვიდა პაციენტი, რაღაცას მიყვება იქ ესე და მე ნუ უკვე როგორც ექიმი აღარ ვარსებობ ესე და რაღაცა პრეპარატი არსებობს ესეთი კარდოვალია და ეს მინდა დავნიშნონ და დავნიშნე ესეთი რამე რომ კარდიოლოგი ერთი აბი ერთხელ დღეში ჭამის შემდეგ ეს აღმოვაჩინე მე როდესაც ეს პაციენტი წავიდა აფთიაქში და ნუ კარდიოლოგი ესეთი პრეპარატი ვერ მოძებნა. მოხუცმობელო, გაიგო ჩვენ შესახე. და მოვიდა ვიზიტზე და გამოკითხვის დროს აღმოჩნდა რომ აწუხებს უმატობა და კუჭი. დუბებას როც აღხსენით რომ ჩვენ ვართ სტომატოლოგები და ნერკოში რა ქონდა უმოდობასთან და კუჭთან, ნუ ვერანაირად ვერ გავაგები მე დუბებას, უბრალოდ ჩვენ ჯეროდა და უნდა რომ ჩვენ გვემკურნალა და დავაჩინე შესაბამისად ბერ ჯგუფის ვიტამინი, კალციის შემცველი პრეპარატები და ბევრი ძალიან მშვიდად წავიდა. ნუ გადის გარკვეული პერიოდი დაახლოებით 1 თვემდე და მოსასწრებში ვხვდებით ბებოს ისე. ან უკვე ორი ბებო ყავს უკვე ერთზე. ხო და ნუ ეხა დავაინტერესდა ბებო რაღაცა ხო კარგად ხარ ახლა. ნუ ბებომ თვითონ ძალიან დიდი მადლობა ეხა და იმიტომ რომ ყველა პრობლემა გამოუსწორდა, მაგრამ მოიყვანა მეგობრები რომელსაც აწუხებდათ წნევები ერთ და მეორეს მუხლებით კიო და ღამღამობით. სამწუხაროდ ვერ დავაჯერეთ ვერც ერთი ბებო რომ ამის კურნალობა ჩვენ არ შეგვეძლო. იყო ესეთი შემთხვევა პაციენტს გაუკეთე ნევსი და შემთხვევით გავედი ახლა დამიძახეს გარეთ და შემოვედი პაციენტს ვეძებ არ არის. ვიფიქრე საწავიდა და ცუდად ხوار გახდა. საპირფეროში შევიხედე, არ არის. გარეთ მოვიკითხე. არსად არავის არ დაუნახია რა. ნუ გადის ამოდენიმე დღე კვირის ბაზარზე ხვდები და ყიდულობ ხილს და ამ შემთხვევაში ხედავ ამ კაცს, რომელიც ყიდის ვაშს.
Ну, я რომ მეთქი შენა ახალბეთ, კი გასულ უნივერსიტეტში რო გახავა, მე ვარ კული ვაღარ მტკივდებოდა და წავედიოდა. მაცენს უთხარით რომ გადაიღო პანორამული რენტგენი. ესე მოკლედ ვეძახეთ. ქვია ორთოპანტონოგრამა ეს ეს. სრულად. და წავიდა დერეფის ბოლოში რენტგენის ოთახი, შევიდა ეს რენტგენის ოთახში და აღარ ახსოვდა ეხა ეს ორთოპანტონოგრამა, ცოტა ადვილი სათქმელი არ არის, იდგა და უკაცრავ პორნოგრაფიის გადაღება მიდავა. Ich denke, man kann auch nicht pornografieren, da ich auch nicht mitkommen.